დახატავთ აი ესეთ ფორმას. ამას დავხატავთ აი ესე ყურებს. აქ იქნება ესე ძვალი. აქ არის უბრალოდ აი ესე ტანი. აქ გვაქვს აი ესე გული. ესე. აქაც გულის ფორმა შეგვიძლია რომ გქონდეს. ხუზეც აი ესე ნაკერი აქვს. და ცალი თვალი არის ესეთ ფერში. და თან დავხატავთ შიგნით თვალებს. აქ არის ესე წარბები და ყურზეც აქვს ესეთი ლაკა. უკან შეგიძლიათ ახატოთ ფონი სასურველ ფერებში. აქ ექნება ესეთი წერტილები. ნახატები გამომიგზავნეთ მითითებულ მისამართებზე.